იცით ვინ არის თქვენი მაჟორიტარი? დაგიგიათ რომ რამე გაუკეთებია თქვათ თქვენი. რომელი არის? ჩვენი ის. ვინ არის? მე კაცი არ ვიცი, ყველაფერი რო დაძვირდა რა. იმ ხალხსა არც პენსია ეკმაობთ, არც ხელფასი ეკმაობთ. ხალხისთვის რო იყვნენ. ესე დაძვირენ ყველაფერსა. მოიმატა დოლარმაც მოიმატა და თავრომ მოიმატა უფრო ბეურის ჭამა და სმა და ვერ აღარაძღებიან. 2020 წელს საპარლამენტო არჩევნები მოდის. რა გინდათ რო პირველ რიგში შეიცვალოს? შორდეს თავრომ მოიწავდეს. ასები საშილად გაძვირებული იყო. ესეთი რამე არ აღყופილა. ამ პანდემიას კიდევ ზოგ-ზოგები თავისთვის იყენებენ, რომ მეტი ფული აგვაწყვნან რიგით მოქალაქებს. დაპირება ბევრი იყო, მაგრამ არაფერი არ გაკეთდა. ჩაკვდა მუშაობა, ჩაკვდა ყველაფერი. აღარ არის ესეთი ვითარება, როგორც პანდემიამდე იყო. ხოროთ გადარჩენისთვის უბრალოდ ფურჩამთ რო არ დავიხოსოთ. რასაც პირდებიან არჩევნების პერიოდში, შემდეგ როცა სკამებზე დასხდებიან, უკვე აღარავის არაფერი არ ახსოვს. არც სოფელი, არც ის რომ ამომრჩეველს რას პირდებოდნენ, ყველაფერი დაპირება დაპირებად რჩება. ივანიშვილი რამდენი დაკვირა, არცერთი არაფერი შეუსრულებია. და აღარ ამჯერებს სამთავრობის აღარაფერი, ხელი მაქვს ჩაქრეული. 8 წლის განმავლობაში ეს მთავრობა რაც არის ქართული ოცნების მთავრობა, ერთი დაპირებაც კი არ შეუსრულებია. აი ლარი, ერთი ლარი, 5-10 ლარი ავიღო შეიძლება დღეში. იცით ვინ არის მაჟორიტარი? თქვენს ოლქში შეხვედრი ხართ, გისაუბრიათ მასთან? ვერავს ჩვენინას. არც ახალი იცით, არც გვარი? ხსმენიათ რომ რამე გაუკეთებია? არა, ხსენი. სანამ სკამზე დაჯდებიან, ყველაფერს კიბირდებიან. რო დაჯდებიან, არავინ არაფერს გამგეთებელი აღარ არის. იმედი მქონდა ნამდვილად იმ 8 წლის წინ რო რაღაცა შეცვლილებები იქნებოდა, მაგრამ ნამდვილად მე ვერანაირი ცვლილება ვერ დავინახე. მაჟორიტარს არასოდეს შეხვედრი ხართ თქვენი ოლქის? არც მინა, ვინ არის მაჟორიტარი, არც ვიცი. არც ხსმენიათ რომ რამე გააკეთა ხალხისთვის, ან ოლქისთვის? რა ეს ეტყობა რამე გაკეთებულსა?